Așa se miuie să anot Marcus Metreveli. Ես գազապ խուլի շենի պերիա, կրղնադու շենը ռադանք չենիա, ես արե ուլի չեմ իգզեդիա, մոտի չեմ տանի ծոդը գուլի շենիա. Մոգը սամ, չվանցրպոս մակ ուպրոպը մոր, լակ, բոյ, դա տղես մովաբերով գադողով վիդեով սխալց ուդեպիտ Ռեալ Մադրիդի վսը PSG და როგორც უკვე ცნობილია ამ საღამოს არის ჩემპიონთა ლიგა Real Madrid-ი უპირისპირდება PSG-ს და მე როგორც Real Madrid-ის ერთგული გულშემატკივარი Barcelona-ს ფანებისაგან განსხვავებით ეჭვიც არ მეპარება იმაში რომ ამ საღამოს მოიგებს Real Madrid-ი და Real Madrid-ზე როგორც სამეფო კლუბზე უამრავი ლექსი არის დაწერილი და მოდი წავიკითხოთ ერთ-ერთი მათგანი. Ronaldo-ს ყველა ჯარიმა ფრანგთა გულს ავად ეცემა. Teli Lyon-i sastav jobs erti Karim Benzema. Frangebo, tkveni ჭირიმე გულს ნუ გაიტეხ დარდით. ჯერ გულიანად იტირეთ და მერე სახში წადით. წადით. Წადი შორ წადი, იქნებ სულაც გადამავიწყდე. წადით. წადით. წადი. წადი. მოკლედ მეგობრებო, თამაშის დაწყებამდე საკმაოდ დიდი დრო არის დარჩენილი, დაახლოებით საათ ნახევარი და მოდი მანამდე ჩავატაროთ კენჭის ხრა. მოკლედ, აი აქ მაგ ლურჯი და თეთრი ჭიკარტი. და თუ ამოვიდა თეთრი, მაშინ გებულობს Real Madrid-ი, თუ ამოვიდა ლურჯი, მაშინ PSG-ი და ახლა დაგვრჩება ყუთი. აი ეს თუ ყუთია, ჩავაგდოთ ჭიკარტები. და ამ საღამოს გებულობს ნუ Real Madrid-ი, მაგრამ მაინც ნახოთ. და ამ საღამოს გებულობს Real Angela. მოკლედ მეგობრებო, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება თამაში, ხოლო თუ დღეს Real-მა მოიგო, ამ შემთხვევაში მე მომიწევს სრულიად არადა ნახევრად შიშველმა ვერბინო ქუჩაში. და მეგობრებო, როგორც უკვე ხედავთ, დაიწყო ეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მატჩი Real Madrid-ი PSG-ს წინააღმდეგ. ახლა კი მივადევნოთ თვალყური თამაშს და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ამებნატამან რაისაინე დი Real Madrid-ი. ალ-ჰადრ გაია! გოლ! გოლ! 1-0, 1-0-ს ვაგებ სამწუხაროდ, მაგრამ ეს დასაწყისია, ჯერჯერობით ყველაფერი წინა არის მეგობრებო. თამაში რაც იწყება. დაინიშნა პენალტი მეგობრებო. ეს უეჭველი გოლია. 1-1 ჩათვალეთ რომ 1-1 ამას არ უნდა ბევრი ლაპარაკი. 1-1 გახანდა თამაში. და ურთხავს რონალდო. და გოლ! არ! 1-1. ეგრე 1-1. მეგობრებო, როგორც ხედავთ, პირველი ტაიმი დასრულდა ანგარიში 1-1. საკმაოდ კარგი თამაში იყო. ნახოთ მეორე ტაიმში როგორ განვითარდება მოვლენები. სავარაუდოდ ეს ყველაფერი დასრულდება Real Madrid-ის გამარჯვებით. ამაზე ნუ ზედმეტი არის საუბარი. დავალოდოთ მეორე ტაიმს. ვარდამარ, ჰუა ფილ კორა საჰაბ ალ ყარა, ვინო, კარეთ მაი. გოლ! გოლ! სენსალ! სენსალ! ფიმალ აფსონტიაგო! უახლოვდებით გამარჯვებას, უახლოვდება Real Madrid-ი, ეგრე 2-1. წავიდა, წავიდა, წავიდა ბიჭები, 2-1-ია. Marcelo Asensio Asensio Gol Marcelo Yeah 3-1 და გარანტირებული გამარჯვება ჩვენია მეგობრებო 3-1 PSG Real Madrid-ი და როგორც მე ვარაუდობდი ჩემმა ვარაუდმა გამართლა და მოიგო დღევანდელი თამაში Real Madrid-მა და ყველა მადრიდისტას მიულოცა ვაკედა ამ გამარჯვებას. ეხლა კი მეგობრებო, მე მომიწევს ჩემი პირობის შესრულება და ნახევრად შიშველმა ვირბინოშუა ქუჩაში წავედით და წავედით.
აი მეგობრებო, როგორც ვეხედავთ, გამოვედი გარეთ. მე დავდე პირობა, რომ თუ იმ შემთხვევაში რომ რეალი მოიგებდა, ნახევრა შიშველი გავიდოდი გარეთ და ქუჩაში ვივირბენდი, როგორ ხედავ. ჩემი სიტყვა, ჩემი პირობა შევასრულე, ღამის 2 საათია, ცივა, ყინავს. რეალმა მოიგო 3-1 და ყველა რეალის გულშემატკივარს მიულოცა ამ გამარჯვებას. ხოლო ყველა ბარსელონას გულშემატკივარს ფანს მიუსამძიმრებ ამ გამარჯვებას. კიდე ამ ჯერო 3-1. ია! იმედი ვინმე არ შეხვდება ამ სახამოცან და ეკარგება შემზე წარმოდგენა. ინავს ბიჭო. ცენტრამდე ვირბენ. მე რე დავრუნდები და ეგა არა. როგორ შედავთ? ნახევრად ვარ შიშველი. ცივა. სამიტანტი რეალ მადრიდ. აუ იყინები. აუ არავინ არა. იმენა. ყველა რეალის გულშემატკივარს კიდევ ერთხელ მიულოც ამ გამარჯვებას. მე მოვედი აგერ და ცენტრში მიმყოფები ხა, სოფლის ცენტრში და აქედა ყველა კიდევ ერთხელ მიულოც რეალის გულშემატკივრებს ამ გამარჯვებას და ეხა წავალ სახში. აი დავბრუნდით სახში. აიღავა და დავწვევი. მოკლედ მეგობრებო, დღეს ვისულის იყო და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, გეტყვით რომ გამოიწვიეთ მეგობრის სახლი gaming dead. ლინკი იქნება აუცილებლად აღწერაში და თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, მაშინ დალაიქეთ და კომენტარად და გამოიწვიეთ ჩემი არხლაკ. ბოი, მომავალ შეხვედრამდე.